კარგი ტრადიცია ფოტორეპორტერებს უნდა დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგან ძალიან ლამაზად გაგვახსენა ეს ემოციები რომელიც განვიცადეთ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი წარმატებით იყო დახუნძული შაშანდელი წელი და განსაკუთრებულია წლევანდელი გამოფენა ჩემთვის კიდე განსაკუთრებულია რომ პირადად ჩემი ნამუშევარიც იყო აქ წარმოდგენილი და ჩემი დებიუტი შედგა რეოში მოხდა ისე რომ ერთ-ერთ ჩვენ ფოტორეპორტერებს პირიქით გავცვალეთ პროფესიები და გადაუღედა სურათი და ეს აღვეჭდილია აქ და განსაკუთრებული ემოცია ამიტომ მე გძნობ ახლა იმ ემოციებსაც რასაც თითოეული აქ შემოქმედი გძნობს როცა თავისი ემოციები გადმოსცა გულშემატკივრებს ამ ლამაზ ტრადიციას უნდა განსაკუთრებული ხარდაჭერა და პირდებითო ჩვენ სპორტის სამინისტროს განსაკუთრებულ ხელს შეუწყოთ სპორტის პოპულარიზაციას. მესამე წელი ტარდება უკვე სპორტ ფოტო. 2016 წელი ყოველთვის იყო გამორჩეული, რადგან იყო ზაფხულის ოლიმპიადის წელი და არაერთხელ გაგვახარეს სპორტსმენებმა წარმატებებით. ამ გამოფენაზე არის წარდგენილი 88 ფოტო, 23 ავტორის, მათ შორის ერთ-ერთი ავტორი არის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილი. ძალიან გვიხარია, რომ ესეთი ლამაზი მრავალფეროვანი გამოფენა გამოგვივიდა და დიდი იმედი მაქვს რომ მომავალში გავაგრძელებთ თანამშრომლობას ქალაქ თბილისის მერიასთან და უფრო მასშტაბურ გამოფენებს მოვაწყობთ. დღეს თბილისი მასპინძლობს სპორტ ფოტო 2016-ს. ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი შემაჯამებელი ღონისძიება თერიცკის სპორტული აქტივობის და ვფიქრობ თუ ერთ-ერთი საინტერესო კომპონენტია სპორტის ცხოვრებაში, ვინაიდან იმ ძვირფასი მომენტების, ძვირფასი წუთების დაფიქსირება ხდება სპორტული ფოტოგრაფის დახმარებით, გვინდა რომ ხელი შეუწყოთ მომავალში და აუცილებლად უფრო გავზდით იმ მასშტაბს, რომელიც დღეს გაგვაჩნდა.